ფაქტია, რომ ქართული ოცნება არის ახლა ყველაზე უფრო პოპულარული პოლიტიკური ძალა, ისიც ფაქტია, დასრულიად ნათელია, რომ ოპოზიციაში სერიოზულ ძალას წარმოადგენს ნაციონალური მოძრაობა. ინსტიტუტების მიმართ ნდობა ყოველთვის საინტერესოა, იმიტომ რომ იმავე მონაცემებს დარდება. ყოველთვის, როდესაც ქვეყანაში ეკონომიკური სიტუაცია უარესდება, ინსტიტუტებისადმი ნდობა იკლებს. ყოველთვის, როდესაც ოდნავ მაინც გამოჯანმრთელების ნიშნები არის, ეს ნდობა იმატებს. ამიტომ ეს გასაგებია, რომ სიგნალი არის და სამუშაოა. ჩემთვის არაა დიდი საიდუმლო, რომ დავით უსუფაშვილი იქნებოდა სერიოზულად პირველ ადგილზე, იმ უბრალო მიზეზის გამო, რომ ამ დონის მოღვაწე ამ წუთას ქვეყანაში ჩვენ ბევრი არ გყავს. იმ მდგომარეობაში, ამ მდგომარეობაც ეხლა განსაკუთრებით სავალუტო კრიზისის თქვა პერიოდში, ეს თუ არ ვცდები აპრილ-მარტში გაკეთებული კვლევებია, ეხლა ბუნებრივია, რომ იქ თქვა გარკვეული კორექტირებები გაკეთებოდა ნდობასთან დაკავშირებით. მე ახლა ვერაფერს შემაჩნევს ვერ ვხედავ ამ ციფრებში, ერთ რამეს ვხედავ, რომ ასეთმა კვლევებმა და ზოგადად ასეთმა ინფორმაციებმა უნდა მოგცეს სტიმული უკეთ იმუშაო.